ჩვენი ხელისუფლების პრიორიტეტი არის დასავლური კურსი, როგორც ევროპული, ასევე ამერიკული ურთიერთობების გაღრმავება, მათთან მჭიდრო კონტაქტები. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში შიდა თუ გარე ძალების მეშვეობით ხდება ჩვენი ხელისუფლების დაზიანება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ურთიერთობებს მომავალი აქვს, ჩვენ ისევ გავაღრმავებთ ურთიერთობებს, როგორც მანამდე იყო და როგორც აღვნიშნე, რამე თუ ჩვენი ხელისუფლების განუხრელი კურსი არის ევროპული, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ მომავალ ურთიერთობებს პრობლემები არ ექნება. მიუხედავად იმისა, რომ დღეს გარკვეული ძალების მიერ მოხდა ამ მიმართულების დაზიანება, მაგრამ მომავალში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენი ხელისუფლების რაღაც პრიორიტეტია და მიზანია, რომ ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაცია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ურთიერთობები დაალაგდება და ძალიან სწრაფი ტემპით ამას თქვენს დაინახავთ უახლოეს მომავალში. მაინტერესებს შიდა და გარე იმაში ვის გულისხმობთ, ანუ ვინ ერევა, აი კონკრეტულად თუ შეგიძლიათ დამკვიდროთ ამ. იქ შემიძლია თქვა გამჭვირვალობის კანონი, რომელიც აბსოლუტურად დასავლური კანონი იყო და ნიშნავს იმ თანხების გამჭვირვალობას, რომელიც სახელმწიფოში იხარჯება გარკვეული მიზნებისთვის. აღნიშნული კანონის მიღების შემდეგ მოხდა ცრუ კამპანიის აგორება, ვითომ და ხელისუფლებამ შეცვალა დასავლური კურსი და აღნიშნული კანონი არის რუსული, რეალურად არავითარი შემხებლობა არ ჰქონდა რუსეთთან. ამ შიდა განწყობებმა აღნიშნულ კანონთან მიმართების შემდეგ გარკვეულწილად ევროპარლამენტარებშიც გადაინაცვლა და ამის გამო მოხდა ჩვენი ამ კურსის, ასე ვთქვათ, მცირედით დაზიანება. ჩვენ არავის არ გვითქვია, რომ ჩვენი პრიორიტეტი არის სხვა და სხვა მიმართულებით ჩვენი ქვეყანა ვითარდება. ჩვენი ქვეყანა ვითარდება დასავლური მიმართულებით და ამას ჩვენ ვნახავთ. ვითარდება ბატონებს ხა ამ ეტაპზე დასავლური ურთიერთობით ვერ ვითარდება, იმიტომ რომ ბევრი რამე გაგვიხვდა, ბევრი რამე შეგვიჩერდა, ალბათ უსმენთ იმ ევროპარლამენტარების განცხადებებს, აი როგორ ვითარდება. ეხლა რასაც უყურებთ, ნამდვილად არის. ევროპარლამენტარების შიდა ძალების მიერ აგორებული ცრუ კამპანიის შედეგად მოხდა ჩვენი ხელისუფლების დაზიანება გარკვეულწილად და ჩვენი კურსის ბრალეულობა არ არის ამ შემთხვევაში, ანუ შიდა ძალების ბრალი არის ევროპარლამენტარებში ჩვენს მიმართ ასეთი განწყობები, რომ მე ხო გეუბნებით, რომ მე როგორც გუბერნატორი ვხედავ, რომ ჩვენი ხელისუფლების პრიორიტეტი არის დასავლური მიმართულებები. ეს არის ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაცია. გაჟღერდა ისე ხელისუფლების მხრიდან, ქართული ოცნების მხრიდან, რომ შეიძლება ეს კანონი გაუქმდეს. ანუ არის ამაზე საუბარი. ანუ მაშინ რატომ მიიღო ხელისუფლებამ ეს კანონი, თუ უნდა შესაძლოა გაუქმდეს? მე არ ვიცი ამ სმენია მაგის შესახებ. მე ვიცი, რომ გამჭვირვალობას ალტერნატივა არ აქვს. თანხები, რომელიც იხარჯება ქვეყანაში სხვადასხვა მიზნებისთვის, ამის დეკლარირება რომ მოხდეს, ეს პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ჩვენ ყველა ვაბარებთ დეკლარაციას, ჩვენი ყველა შემოსავალი არის გამჭვირვალე და ამ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციებმაც მათი თანხები რომ დაადეკლარირონ, ეს პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ჩვენ უკვე შეგვიჟღუდეს, აღარ არის გამჭვირვალე, დეკლარაციები შეიზღუდა. დეკლარაცია შეიზღუდა. სადაც ვამოწმებით დეკლარაციებს, ეს მის მიუწვდომელი თქვენს დეკლარაცია. საჯარო მოხელის დეკლარაცია? კი, აღარ არის უკვე. და კარგით კი პასუხეთ უკვე მე მგონი.